მოგესალმებით, მე ვარ თოფერ, 58 მთავარი ადმინი. ამ ვიდეოში მე თქვენ წარმოვიდგენთ ერთ საიტს, ეს არის worldmatters.info. ეს არის ინფორმაცია მსოფლიო მასშტაბით, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ამ საიტის მეშვეობით. მაგალითად, ეს არის world population, ეს არის მაგალითად წლის განმავლობაში რამდენი ადამიანი დაიბადა, დღის განმავლობაში რამდენი ადამიანი დაიბადა, სიკვდილიანობის, ანუ შობადობისა და სიკვდილიანობის რაოდენობა წლის და დღის განმავლობაში. აგრეთვე აქ არის ღილაკი ფაუს, რომლის დაჭერის შემთხვევაში უბრალოდ გავაჩერებ ანუ გავაჩერებ ხოლო რესტარტის დაჭერის შემთხვევაში ისევ გააგრძელებს ამ ინფორმაციის ამ ინფორმაციას. აქ არა მარტო ეგ არის, ასევე არის მედია, საკვები, ენერგია, წყალი. მოკლედ ძალიან კარგი საიტია, ალბათ დამეთანხმებით. დიდი ხანია უკვე ჩემ საიტზე არ დაგვიდია ვიდეო გაკვეთილი, ამიტომაც არამე განსხვავებული სტატება მინდოდა და იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო გაკვეთილი. მადლობთ ყურადღებისთვის.